მოკლედ მეგობრებო, ეხლა ვიმყოფები სტადიონზე და ანუ რასაც ვაკეთებ ხოლმე, აი ეს სუმთლიან ვარჯიშ არ ვიღებ ხოლმე, იმიტომ რომ კონცენტრაცია უფრო ვარჯიშზე უნდა მოვახდინო, ამიტომაც შემდეგ რო ვარჯიშებ, ოდნა გიყვებით, ანუ რას ვაკეთებ და როგორ ვაკეთებ. აი მაგალითად ეხლა ამოსული ვარ სავარჯიშოდ მარტო ჩემით და ანუ ჯერ გავხურდი, ანუ გახურება გავაკეთე, ხო იცით როგორც არის, ანუ გახურება, ჯერ ხელების, შემდეგ ფეხების, მერე ოდნავ გავიწერე და დავიწყე ბურთანეთად ვარჯიში. აი ესეთ სტადიონზე ვარ მოსული, აი აქ ძალიან მაგარი პარკი გააკეთეს და ეს სტადიონიც კალაძე. Good bro. ხო მოგესალმ. ანუ ძალიან კაია რა პასების სავარჯიშოდ, ეგლის სავარჯიშოდ და რავი ძალიან ეხმარება ესეთ სტადიონი ჩემი აზრით. ანუ მინი სტადიონები რო უფრო დახვეწოს ადამიანმა ფეხბურთელმა თავისი ტექნიკა რა. და აი ამაზე პასები ვივარჯიშე, შემდეგ მიზანზე ვივარჯიშე, ტანგას ვარტყავდი მარცხენა ფეხითაც და იმიტომ რომ მარცხენა ფეხი ისე კარგად ვერ ურტყო, არადარე მარცხენა ფეხს ხმარობ ხშირადთან. და კიდე ეხა ვივარჯიშე ბოლოს კარში დარტყმებზეც და ეხა ვივარჯიშე ცოტა ანუ მოტყუებაზე რა. რავი, მე შემიძლია ვითამაშო მცველათაც, ფლანგზე შემიძლია ვითამაშო და ცენტრშიც. ამიტომაც ანუ ფლანგებიდან ცოტა ესე კრისტიანუს ანუ ფინტები უნდა დავამუღამო რაღაც ეგეთ სტილში, ცენტრში უფრო ესეთი ანუ ადგილზე რომ მოატყო და შემდეგ ფლანგზე რომ გადაიტანო და ანუ ეგეთი რაღაცეებზე უნდა ვივარჯიშო მოკლედ. დაცვაში ფინტი არ მჭირდება, მანდ უბრალოდ სწორი პასი უნდა გავაკეთო რა. და მოკლედ ესე ხდება რა. ეხა და შემდეგ დიდი ალბათობით ცოტა ძალზეც ვივარჯიშებ და გამომივა სადღაც 1 საათიანი საათნახევრიანი ვარჯიში. იმიტომ რომ ესე დიდი ხანი ვერ ვარჯიშე ვჩერდები და თან სიამოვნებს და რავის არ სიამოვნებს ალბათ. რა მოკლედ ღმერთით ყველაფერი კარგად იქნება. დავიწყეთ. ეში პოგები ცოტა გამხმარივით კი მოგ ფეხზე, მაგრამ მაინც ეხა ანუ კარგად, მაგრამ უკვე თანდათან. მოკლედ ხა რაზე ვივარჯიშებ განახით. მოკლედ ანუ ფლანგისთვის უმეტესად აი ეს მოძრაობა ძალიან მაგარი რა. ანუ ჩეულებიოთ წასვლა და განუტრიალდება და წაღება რა. ეს მოძრაობა მინისთვის უფრო კაია. იქ რა თქმა უნდა ჯობია რომ პირდაპირ წაიღო რა. ანუ უფრო ცვლად რა. იქ ხა არა ამდე, იმიტომ რომ უბრალოდ ესე რომ ანუ ესე რომ გადაატარო და კიდე რომ წაიღო, ანუ უბრალოდ მინდა ბამ ბამ და ესე მოგაქ რა. ისე ზენმეტი მინის მოძრაობები დიდ სტადიონზე საერთოდ აზრი არ აქვს იქით რაღაცებს რა. და რავი, ცენტრში ალბათ ეს მოძრაობა ვაფშე ცუდი არ იქნება, ოღონდ ცოტა ანუ ძალიან მარტივია, მაგრამ მაინც ანუ ესე მიგაქვს აჩერებ და ესე და უბრალოდ მიდიხარ რა. ეხა ძალიან კარგად ვერ გავაკეთე, მაგრამ მაინც გაია. ან კიდე შეიძლება ეს ფლანგზე. ანუ ეს მოკლედ აქ საერთოდ არ გამოჩნდა რა ფინტი ცენტრში და რა ფინტი ფლანგზე, ამიტომაც ეხა კიდე გავაკეთე. მოკლედ, აუ არ ჩავა. მოკლედ ეს ფლანგზე რა. ეს ფლანგზე. ანუ მოგაქვს და წაი. სიმართლე რომ თქვა, აი აქეთ ამ ხრიდან ესე შემოტანა ძალიან ბანძურად ჩანს რაღაცა. ამიტომაც მიდიხა და პირდაპირ ესე რა. ხო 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 მიხდით. ხო მიხდით რა. ეხა ანუ ეხა კიდე ფლანგის. მიდიხარ ესე და ანუ შემდეგ ული გვერდს დამცველს და შენია ბურთი. ანუ აქ ეხა ძალიან ლამაზად არ ჩანს. ეხა ცენტრში რომლის გაკეთება შეიძლება რა. მიდიხარ, აჩერებ და პროსტო ანუ ესეთი რაღაცა რა. ეხა ძალიან ლამაზად არ გამომიცე, პატარა მანძილია და რაღაც. ან კიდე ეს. მიდიხარ, ბამ, ბამ, ბამ და წახვეთი. ან კიდე ვაფშე შეიძლება გადირკო. ესე, ანუ აქ ხერს გამოწევს, გაშლის და ბამ და შემდეგ აუვი გვერდს. ანუ ეს 4 ფინტი იყო რა ეხა. აქ პატარა მანძილია და ძალიან ლამაზად არ ჩანს, მაგრამ ეხა ვივარჯიშებ ამაზე, წავალ და ცოტა კუნთებზეც ვივარჯიშებ. უჰ. ბიჭო, არისო ძალიან. ადვილი ბიჭო, ანუ როდესაც ატყუებ თამაში, ენერგია უნდა გქონდეს ძალიან, თორე არ გამოვა შენი ფინტი ეგეთი ამაზე. ამიტომ საჭიროა მუშაობა ფიზიკურად რა. ფიზიკურად ძლიერი უნდა იყო, შეიძლება ჯანზე არ იყო, მაგრამ აი ძლიერი უნდა იყო რა. ხომ მიხდით რასაც რომ
თორე შეუძლებელი ესე რამე გააკეთო საერთოდ. თუ იღლები შენ პოტენციალს ვერ გამოავლენ რა, უბრალოდ აზრი არ აქვს ესე. ფიზიკური ვარჯიში ძალიან მნიშვნელოვანია. Never know, I'm having thoughts in my head.